საქართველოს პირველობაზე 15 წლამდელთა შორის, რომელიც ქალაქ რუსთავში, ბერძნულ რომა უჭიდაობაში გაიმართა, ოზურგეთელმა ფალავნებმა წარმატებით იასპარეს. სპორტსმენებმა სხვადასხვა წონით კატეგორიაში 3 ოქროს, 2 ვერცხლისა და 2 ბრინჯაოს მოპოვება შეძლეს. აღნიშნულ ტურნირში მოჭიდავეები მთელი საქართველოდან გამოვიდა მონაწილეობას. საქართველოზე დადებული შედეგით ოზურგეთელი სპორტსმენები ევროპისთვის ემზადებიან, რომელიც პოლონეთში, ქალაქ კრაკოვში 27 ივნისს გაიმართება. საქართველოს პირველობისთვის მოჭიდავეები წვრთნელებმა კახა აბაშიძემ, ბექა ჩოფლიანმა და ძმებმა ზურაბიანებმა მოამზადეს. ძალიან ძლიერი კონკურენტები იყო, ვიჭიდავე 5 შეხვედრა, გავხდი ჩემპიონი და ეხლა ვემზადებით მსოფლიო ევროპის ჩემპიონატისთვის, რომელიც გაიმართება პოლონეთში. ყველანი კარგად იყვნენ მომზადებულები. რა თქმა უნდა, წელიწადში ერთხელ ტარდება ეს შეჯიბრება და ყველანი ჩემპიონობისთვის ბრძოლა. ვიესპარეზე 50 წონით კატეგორიაში. ცოტა გამიჭირდა, მაგრამ აინ შევძელე და მოვიგე. და ვემზადებით ევროპისთვის. ძლიერ მოწინააღმდეგე ვიყავ და მაგრამ შევძელე და დავამარცხე. ჩემთვის დიდი შეჯიბრება არის ევროპის ჩემპიონატია პოლონეთში. და ვემზადებ პოლონეთში. ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, იმიტომ რომ ამით მე მომეცემ ის სტიმული, რომ უფრო ვივარჯიშო და უფრო რაღაც შედეგი დავდო, მაგრამ ამ ეტაპისთვის მესამე ადგილი ავიღე და მომავლისთვის ვოცდები რომ გავემარჩიო. რუსთავში ჩატარდა საქართველოს ჩემპიონატი, ოზურგეთიდან გაკეთდა 7 მედალი, 3 გახდა საქართველოს ჩემპიონი, 2-მა ვერცხლი აიღო, 2-მა ბრინჯა. საქართველოს ჩემპიონები ლუკა ჯავახაძე, ნიკოლო შიუკაშვილი და ლუკა ბენდელიანი ივნისის 27-ში ქალაქ ვარშავაში იჭიდავებს ევროპის ჩემპიონატს. ძალიან მნიშვნელოვანია, თელი წელი წვალობთ და ვარჯიშობთ იმისთვის, რომ ეს შეჯიბრი მოვიგოთ. საქართველოს ჩემპიონატი წვეთს ევროპის და მსოფლიო ჩემპიონატზე ვინ დადგება და ვინ იჭიდავებს.